მოგე სამლებით ჩემ მოდილო მაყურებლებო მე ვარ თვანი და თიემ და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ფუტბოლ 2019 მოდი დავუწყოთ ჩვენ უნდა იყოს ლიგა სამფეთა მუდრიჩი და ლა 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 ჩემო როგორც ხალხ არ შეიმჩნიოდა რა ვქნა რომელია უღო ორივე მოწეს აი მე აგანდინე ანე აგუერო მის კავანტო დიბრუნ ხომე აი მე ისავე 99 აუტრუნია რომ აი როგორც ლიგა სამფეთა ლიგა სამფეთა სწორ მაშინ ისავე ჩვენ როგორც ტექნოლოგია შეიმჩნევა დავწყოთ ორივე ის აკრომელი დომორა სერიოზკა ხოლა ლიგასთან დადარი არა მოდიო სერია თარია დალეს მე ალა ლიგასთან ის მარსელო კაც ლა ლიგასთან დადარი მოდი ვარამო აი MVP-ი არის მაგრამ ნაუშა არის მაგრამ ის რაცა ლიგაა და ახლა დახეული მოხდა და აღნიშნულობა არ აქვს მაგრამ აღნიშნულობა არ აქვს მაინც არ გიმატებს კარაც მინდა ისაუბრო მარია წეკი აჭიდე ჩვენს მე რაც მინდა ისაუბრო მე ჩამაგის ფლექს ტონის მომაკვირა არა უსამრავო მაგრამ მადლობა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, და კომენტარი და ლაიქი და აი ესე რა. მადლობა. შემდეგ კომენტ მე დემო. Yes. Мау. Арат. Yes. აი. შემადგენლობა ერთასაც თამაშობთ. აი ესენი როგორ მიშვისავ. მოიცა რაკიჩი. აკაზე მომენია აბას. აი რომელია როგორი ასურ. თუმეჭველი სუარე. ეხა პრემიერია გვეს. ეხა პრემიერია. ეხა ნალი გასახო და ხო. კიდევ უმეს. на иди конра он крус о май ка акрумел то собасна ой не джорди алона ой рацар гиндамо джорди алона не ай каре მოდი ქუიავი ხოთ მოდი ჩემოვა ვაი აი აქ მაინც არ მაქვს ქულიეს და აღარც მომცეს იმიტომ რომ უკვე შეხედეს ჩემი სწორი ოცრომ ვიღაც ეი მანდ უკვე 100 მაგ და რა ხმა მომა სიფი აღარ მომივიდა ო და მე ისავ მაგას მაინც არ ვიმე და და ზოგადად მე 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 მე
ჩემი ძმა არის ალექსეი თემო. გამარჯობა. გამოიწევეთ თუ როგორ სახელზე და ლაიქეთ. ხო. ჩუ მიდი მოიგე. ნაცნელები ხოს მიდი. მართლა მესი ხუნტი. იყო ასე. იგი ხუნტი. მოჩობა. სათავე. სათი. ანუ და ჯოდია გამიდი კიდევ ერთი ჭირდება. იქო. ორი თეთრი არა. ჩემ რაღაცა ეს ვიდეო თუ მოგეწონება და კომენტარებს და ლაიქებს და მომავალ ვიდეოში შეხვდებით. ნახვამდის.